დაუბრუნდეთ ახლა სტალინის საბჭოებს. ბოლო-ბოლოს სტალინს უნდა გადაეწყვიტა ლისენკოსთვის დაეჭირა მხარი თუ ვავილოვისთვის. სტალინმა ლისენკო აირჩია და საერთოდ რომ იცოდეთ, სტალინის ინტელექტის დასაწუნად ეს არგუმენტი მოჰყავთ ხოლმე. წარმოიდგინეთ, ტიპი დაიბადა გორში, სოფლიოს ისტორიაში ერთ-ერთი უძლიერესი და უდიდესი იმპერია შექმნა, შეიძლება ყველაზე, ასე აფასებენ ხოლმე. ქვეყანა ჩაიბარა, სადაც ყველაზე განვითარებული ტექნოლოგია იყო გუთანი და სანამ მოკვდა უკვე მის ქვეყანას ატომური ბომბი ჰქონდა. და ეს მართალია. ბევრი წიგნი წაიკითხა დაახლოებით 20,000. როცა ადამიანები ესაუბრებოდნენ, ვერავინ ვერ ატყუებდა და პირიქით. ყველაფერი გათვლილი იქონდა და ყველაფერს ხვდებოდა. უამრავი მითია მასთან დაკავშირებით მის სიბრძნესთან და გენიალობასთან. ზოგი მითია, ზოგი ტყუილია, ზოგი რეალობაც იქნება. მაგრამ ასე უხეშად რომ შევხედოთ, მართლა ეგეთი მაგარი რომ არ ყოფილიყო, ესეთ რაღაცებს ვერ შექმნიდა, მაგრამ რამდენად მაგარი იყო, ეგ მოდის ხვება იგამათონ მაგაზე. მე მეზარება. რამდენად დიდიც არ უნდა ყოფილიყო მისი გენია, ეს სხვა მსჯელობის საკითხია საერთოდ. ფაქტად გვაქვს ასეთი ინფორმაცია, რომ სტალინი მოკვდა ისე, რომ გენეტიკა ვერ აღიარა, ან ვერ დაიჯერა, რომ გენეტიკა არსებობს და ამას უწუნდებენ ხოლმე მის აზროვნებას. ერთი ვარიანტია, რომ ვერ დაიჯერა გენეტიკის, თუმცა მეორე მხრივ რომ წეფიქრა, რომ გენეტიკა მართლა მუშაობს, თვითონ გენეტიკა კომუნიზმის იდეოლოგიასთანაც მოდის წინააღმდეგობაში. ამიტომ ვერც დაიჯერებდა საჯაროდ. ეს მოდი აზროვნების თავისუფალ სივრცეთ დავტოვოთ, უბრალოდ საჯაროდ ვერ დაიჯერა თუ მართლა ვერ დაიჯერა. მაგრამ ფაქტია, რომ ვერ დაიჯერა და კომუნისტთან წინააღმდეგობაში რატომ მოდის ნახეთ. შენი მამა კი არ არის მთავარი ან ბაბუა, მთავარია ამხანაკი. ამ საკითხს ახლა არ გავშლი უფრო ფართოდ, მაგრამ ერთ პატარა მაგალითს მაინც გეტყვით. კომუნისტების ერთ-ერთი უდიდესი გმირი იყო ერთი ბიჭი, რომელმაც მამა დაახრეტინა, როცა მამამ შიმშილობის დროს მოიპარა სიმინდი. ეს სიმინდი მოიტანა სახლში, ჭადები გამოაცხო და მისი ცოლ-შვილი გამოკვება. ოჯახი გადაარჩინა შიმშილით სიკვდილისგან. ამის შვილი შემდეგ წავიდა მილიციაში. მამაჩემას სიმინდი მოიპარაო, ქვეყანას მოპარაო. ეს მამამისი მოკლეს და ეს ბიჭი გახდა კომუნისტების გმირობის სიმბოლო. ასეთ სისტემაში გენეტიკის ადგილი არ არის. სხვა სამყაროა საერთოდ, სხვა რაღაცები ხდება.